საკრებულოს მიერ გამოცხადებული კონკურსის პირველი ეტაპი 17 ივლისს დასრულდება. 6 ვაკანსიაზე ამ დროისათვის უკვე 300 განაცხადია შესული. კონკურსის მეორე ეტაპი ტესტირებას ითვალისწინებს, რომელსაც იუსტიციის სასწავლო ცენტრი ჩაატარებს. მესამე ეტაპზე კი აპლიკანტები გასაუბრება საკრებულოში შექმნილ 7-კაციან კომისიასთან გაივლიან. ბათუმის საკრებულოში ჩატარებული კონკურსების შემდეგ მას მედიასთან ურთიერთობის განყოფილების, პროტოკოლის, საქმის წარმოებისა და კადრების განყოფილების უფროსის თანამდებობები ვაკანტური დარჩა. კონკურსია გამოცხადებული ასევე საკრებულოს თავმჯდომარეს არის თანაშემწის პოზიციაზეც. ვაკანსიების რაოდენობას არის 6. კონკურსის პირველი ეტაპი სრულდება, ანუ საბუთების მიღება 17 რიცხვში, შემდეგ უკვე დამუშავდება ეს მონაცემები, განისაზღვრება აპლიკანტთა რაოდენობა და ამის მიხედვით დადგინდება უკვე შემდეგი ეტაპის ტესტირების ეტაპის თარიღი. განსხვავებული მოთხოვნები არის ნაწილი, ვთქვათ, ინგლისური, უცხო ენის ცოდნა, აუცილებელი ნაწილი არის საქმის წარმოების კანონებთან ურთიერთობის ცოდნა, ანუ რაღაც გარკვეული გამოცდილება და მასმედიის განყოფილებაში.